ჟურნალისტი ეთიკი საბჭომ კი ქართის წესდებაში შესატანი ცვლილებები გასულ კვირას გამართულ შეხვედრაზე განიხილა, თუმცა კორუმის არარსებობის გამო განხილვა გადაიდო. ცვლილება ქართიაზე ხელმომწერ ჟურნალისტების ეთიკურ დარღვევებზე საუბარს ეხება, ხოლო თუ რაზე ვერ შეთანხმდნენ ეთიკის საბჭოს წევრები, ნახეთ რეპორტაჟში. ჟურნალისტი ეთიკის ქართის წესდებაში ცვლილებების შეტანას მომდენო სხდომაზე შეეცდებიან. კვირას გამართულ შეკრებაზე კორუმის არარსებობის გამო წესდებაში ცვლილებები ვერ შევიდა. საზოგადოების ინტერესიდან გამომდინარე ეთიკის საბჭომ მსჯელობს ეთიკის კოდექსის მანდატის გაფართოებაზე, რომლის მიხედვითაც შესაძლებელი გახდება იმ ჟურნალისტების ეთიკის ნორმების დარღვევის განხილვაც, რომლების ქართის ხელმომწერნი არ არიან. წესდების შეცვლის იდეამ ეთიკის საბჭოში აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია. გაზეთ რეზონანსის რედაქტორი ელისო ჩაფიძე ამ იდეას ეწინააღმდეგება და ამბობს, რომ ეთიკის საბჭო სადამსჯელო ორგანოდ არ უნდა იქცეს. საერთოდ მე ვარ ყოველგვარი ძალადობისა და ძალდატანების წინააღმდეგი, მათ შორის ისეთ საკითხებთან დაკავშირებით, როგორიც არის ეთიკური ნორმები, იმიტომ რომ ერთადერთი სფერო, სადაც იძულებითი ნორმები მოქმედებს, არის სისხლის სამართალი და არა სამოქალაქო ადმინისტრაციული ნაწილობრივ. ამიტომ ძალიან არასასიამოვნო მომეჩვენება, თუ კი ისედაც ძალიან ბევრი პრობლემების მქონე ქართველ ჟურნალისტებს ეთიკის კოდექსი კი არ დაეხმარება, მათ უფრო უკეთ წარმართონ თავიანთი საქმიანობა, არამედ გადაექცევა ძალდატანების მექანიზმად. ეთიკის საბჭოს თავმჯდომარე ზვიათქორიძე განმარტავს, რომ ეთიკის საბჭო არ უნდა იყოს სახმული როგორც სადამსჯელო ორგანო, არამედ ეს არის ორგანიზაცია, სადაც ეთიკის ნორმებზე ხმამაღლა საუბარი შეიძლება. ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის მთავარი პრინციპი არის ის, რომ რაც შეიძლება მეტმა ჟურნალისტმაც და არაჟურნალისტმაც ზღიად ისაუბროს იმ ეთიკურ დილემებზე, რომელიც არსებობს ჩვენს პროფესიაში. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ეთიკის საბჭო, ეთიკის ქარტიის საბჭო არის ადამიანური ორგანიზაცია, რომელიც ყველას დატოქსებს. ჩვენ უბრალოდ გვაქვს სურვილი, რომ ამ თემებზე, ეთიკურ დილემებზე ვისაუბროთ ღიად. მათ შორის იმ ჟურნალისტებთანაც, რომლებიც არ აწერენ ხელს ქარტიას, მაგრამ შეიძლება მათ უბრალოდ ეს ეთიკური გადაცდომები დაუშვან საკუთარ შემოქმედებაში. ჟურნალისტ იანთაძე ორივე მხარის არგუმენტს იზიარებს და ამბობს, რომ აზრთა სხვადასხვაობა, რომელიც წესდების შეცვლის მცდელობამ გამოიწვია, არგუმენტირებულია. იმისათვის, რომ ნებაყოფლობითობის პრინციპი არ დაირღვეს, იანთაძე საბჭოს წევრებს ალტერნატიულ გზას სთავაზობს. თუ შეიტანა საზოგადოების წევრმა განაცხადი საბჭოში და არ არის ავტორი ხელმომწერი, ხო? საბჭომ განიხილოს ეს შემთხვევა. თუ საბჭო იტყვის, რომ საზოგადოებრივად აქტიური მასალა არის და საჭირო არის მასზე ექსპერტიზის ჩატარება, დაუკავშირდეს მაშინ ავტორს და ავტორის ნებართვის შემთხვევაში, მხოლოდ და მხოლოდ ნებართვის შემთხვევაში დაიდოს ამ ტექსტის, იქნება ეს სიუჟეტი თუ იქნება სტატია, ანალიზი სტანდარტთან შესაბამისობის კუთხით. თუ ავტორი იტყვის, რომ მას არ აინტერესებს არც საზოგადოების აზრი და არც საბჭოს აზრი, მაშინ განხილვა წყდება. წესდებაში ცვლილებების შესატანად საჭიროა 2/3-ის თანხმობა. ქართის საბჭო 2000 წელს შეიქმნა და მას ხელმომწერი 186 ჟურნალისტი ჰყავს. ერთი წლის განმავლობაში საბჭოში განსახილველად სულ 9 საჩივარი შევიდა და აქედან ეთიკის საბჭომ 5 განიხილა.